26 წლისაა დაურჯერა ანას სამართლები. პირველად იმაზე დაიჭირეს, რომ ბავშვების მეგობარი ჩანგლით დაჭრა. კაცა მოეჩინა, რომ ვითომ სხვანაირად შემომხედა. როგორ გაიცანი? სკოლაში დავდიოდი, 14 წლის ვიყავი. ქუჩაში დამინახა და მოეწონა. მაშინ ბევრიც მომწონდა. მაგრამ თენგომრა დაიწყო ეს მოკითხვები, სახლში გაცილებები, საჩუქრები, რაც ყველა სადღაც გაგრა. მე დავფეხმძიმდი. ხუთი წლის იყო ანა, რომ დაიჭერეს, 4 წელი ეჭდა. მე გამოვიდა. წელს ისევ ჩაჭდა. მე დაველაპარაკებ. ესე კარგად არავის თან ყოფილა როგორც შედა. არასდროს. თელ ცხოვრება ზღვაზე დავდივარ და მარტო ისეთი დღე მოსო შენ თერთოდ რო გავატარე. სულ არ მაინტერესებს. ვინ დაჭრა? შენ მაქარმა ჩანგლით. Мисме. А мисе. А кто у нас? Сихаш калабит и мишен спичерс. А это лопа. Мисе, а шалю чувство? А шика интересы в сахара, а шалю чувство, а хац. Насит, сипсэ. А, угари чая кета, то. А мой цвет тебе ухмаре бена. Мой цвет, сад мне дыха. Мне ухмаре бена. А да, не бе, тави, ра, тавис проблема с михедевс. А у шер, ра, ты биха, ра, чес, маца, дыкац, ми вех. Да, не бе, тави, ты там михедевс, тавис проблема. Да, не бе, були, ара. Рула автобуси укве. А, вер, там, тац, хнарди, ра, ну, хай, сад, даца, були, ра, мау. Ара, вер, даца, були, ке, хвай, цаби, моди, я. А, у, тац, хнарди, метки, ра, моги, вида, то. Ханцмау. Надюрба. Да, я хар, я рапс. Калакс кей хуар ми дихар? Ки. О. Да, у гаму кот, чоби за чем соби, а?